ბატონო, გადაიღეთ და თქვენო ახლა ღრიჭოები როგავთ მან და თქვენო გონიათო დაცული ხართ ვირუსისგან. კი ბატონო, აი კი, თქვენი სახელი მითხრათ თუ შეიძლება ესე განათლებული ვხდარდებით. რა პროფესიით ძანდებით? რა პროფესიით ძანდებით მანჯურის? ო, ჩემი ძალიან მნიშვნელობა აქვს. მე ვარ უჯერის ბიოლოგი. თქვენ რა პროფესიით ძანდებით? თქვენ რომ მიმკითხეთ რომ პირბადე გიცავთ. აი ეს ადამიანის ამაზე ახალო გაჩერდა მოხალი ავტობუსი. გაჩერდა აი დადი ხო? მე თქვენ თუ გონიათ თქვენ ჩემზე მეტი უფლებები გაქვთ სამოქალაქო ძანცდებით. რა უფლებით უნდა ჩამალდოთ მე ავტობუსიდან? რა უფლებით მაგდებ დაბრუნდეთ? არა მაგ. და გულის დაავადება მაქვს, რომელიც ჩემს ასე ვთქვა. ჩემს ხეს გამო უნდა გაჩერდეს თელი. რატომ უნდა გაჩერდეს? წავიდეს. მე რას უშლი ადამიანებს, ვიცხარ. აი, ამე. მე და ნახევარი დისტანცია საჭირო იმისთვის, რომ ვინმეს გადაედოს ხო ასია. თქვენ ცეთ მე პატივს. თქვენ რატო გონიათო? თქვენ ჩემზე მეტი უფლებები გაქვთ. გამოიძახეთ, კაცო, აი დადი ეხლა რა. გამოიძახეთ. თქვენ ხართ ფაშისტი, გეუნებით პირდაპირ. ფაშისტი ხართ, გეუნებით. აი და ძურა, რამდენის დაღლილებიოთ სამსახურში? მე არა, ვა თქვენ გონიათ აღლილი? თქვენ ჩემზე წინ რატო აყენებთ თქვენ თავს? გამაგებინეთ. აბა რა, რატო მაგდებ? ნეილონის დაძვის ხე გინახავთ? გინახავთ თქვენ ნეილონის დაძვის ხე? რო ჩააგდეს ადამიანის შუაგზას ნანახი გაქვთ? მე რა დასკვნა გამოიტანეთ მაქიდან? არ ვიქცევი არანაირად. მე გეუბნები თუ არ შემიძლია დაგება და არ მდო ვერჩავალ. არ ჩამოვა რა, მე ნუსუბიძეზე მივდივარ. რატომ უნდა ჩამოვიდე? ვიღაცა სულელების გამო მე რომელსაც გონია რომ პირბადე რომელიც ახლა უკეთია ვიცავს ამისგან. ვირუსის ზომა იცი რამდენია? ნანომეტრი იცი რამდენია? ნანომეტრი არის 10-ის მინუს -19 ხარისხი. მე 10-ის მინუს. არა, გონი არა, მე ვიცი ზუსტად არ გიცავთ. მე ვიცი და თქვენ გონიათ. განსხვავება ეს არის. განსხვავება ეს არის ჩვენსა და თქვენ შორის. თქვენ გონია და მე კიდე ზუსტად ვიცი არ გიცავთ. თქვენ ჩემ უფლებას არ აღარ. არა, თქვენ კიდე ჩემ უფლებას არ გყავთ, რომ ვიმგზავნო მე. რა საბადო, თქვენ პრივილეგი აქვს, რომ იმგზავნო? მე არ შემიძლია გზავნობა? ბატონო, მაგრამ ხმა არ მოუღი, არაფერი გავა. ახლა ბიოლოგი, ხო იცი? კი. ხო და მე ვარ სამართლის სტუდენტი. მე მეორე კურსმა სამართლის სტუდენტი. რა სმელაპარაკებით? კიდე ამას დაგიფიქსე ძალიან. ნიურნბერგის პროცესი. კიდე გასაკანონი მიხედვით პირბადის გარეშე და საბუთის გარეშე აქვს. ეგრო ადამიანის უფლებებს აღხვევს ჯანმრთელობის და არა ერთ სამეთ. ნიურნბერგის შეურაცხყოფა. რა შეურაცხყოფა? ვაიმე, კარგი რა ეხლა. ფაშისტია. ფაშისტია ეგ. ეგ არა, ჯერ ესე თქვენობით უნდა მიმართო, როცა ელაპარაკეთ. მე თქვენ ეგ ნარატივი მე. თუ თქვენ გამამთავრები ახალგაზრდა რა? ახალგაზრდა, იმიტომ რომ გიზმინეთ. იმიტომ ლიბერალი ხარ, შენი იდეოლოგია, გაიგე? სასამართლოში მიდა იქ გააბრუნე. გააბრუნდეს, საკონსტიტუციოში შეტანილია ჩემი სახელი. ზვიად გოგიაშვილი სახელი. ზვიად გოგიაშვილი სახელი შეტანილია საკონსტიტუციო სასამართლოში. ერთი წუთი დავამთავრებით. საკონსტიტუციო სასამართლოში დრომის მიხედვითაც ავტობუსში პირბადის გარეშე მგზავრობის უფლება გაქვს. გაცავთ იქ. მაქვს მეთქი გეუნება. მაჩვენი. აქ არა მაქვს. თან უნდა გქონდეს. რატო უნდა მქონდეს? საწე, კანონში საწერია, მაგრამ ადმინისტრაციულ კოდექსში გაგიხსნით. მანაშე. გამიხსენი, აბა გამიხსენი. ჩავ. ან თქვენ არ ჩავალ. თუ შესაბამისი საბუთი დაგუნდა ატაროთ თან, მაშინ მარტის მოწყობის საბუთი რატო თხოვენ? მაშინ როდესაც გაჯარიმებენ სიტყვაზე რა? არ თხოვენ, აღარ თხოვენ. მარტის მოწყობას ამთხოვენ. ხელი რატო გიხო?